Problemები არაერთია, განსაკუთრებით და გამოყო ინფრასტრუქტურული პრობლემები, უგზოობა, სასმელი წყლის არარსებობა, გაზიფიკაცია მთელ რიგ სოფლებში, რომელიც ბოლომდე არ არის მისული, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა, ამ კუთხით არის სერიოზული გამოწვევები კვლავ. მთლიანობა შეიძლება ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ იქნა მიღებული სპეციალური კანონი, რომელიც უზრუნველყოფს მაღალმთიან რეგიონებში მაცხოვრებელი მოსახლეობის უფლებების დაცვას, სამწუხაროდ ეს კანონი სულად ვერ უზრუნველყოფს ამ ადამიანების დახმარებას და აუცილებელია მთელი რიგი დამატებითი პროგრამების განხორციელება იმისთვის, რომ მიგრაციის პროცესი შეჩერდეს და რეალურად ადგილზე დამაგდეს მოსახლეობა.